ხიმიდან წენეს ავტომატისე. ორჯერ თუ სამჯერ კოდარემა მატერიალი სუდეთა ხდები. და მე დაადგინეს თავში წრის რაღაც. ეს კომენტარი რამაზ ბეღელურმა ჟურნალისტებს 2021 წლის აპრილში მისცა, როცა საოკუპაციო ძალების ორთვიანი ტყვეობიდან გათავისუფლებული თავის სოფელში, გუგუთიანტკაში დაბრუნდა. ახლა გატაცებიდან 3 წლის თავზე ის კვლავ ოკუპანტების ტყვეობაშია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ბეღელური ოკუპირებულ დისევთან ახლოს დაიჭირეს. ოჯახის მონათხრობით კი ირკვევა, რომ 40 წლის კაცი სოფლის სასაფლაოზე ძმის საფლავის გასასუფთავებლად გავიდა. მისი კვალი სწორედ აქედან იკარგება. მე შვილი მყავს დაღუპული 16 წლისა. საფლავზე გადავიდა რა ასუფთავენ და სასაფლაოს იქით უკვე ის რუსები აკონტროლებენ რა, იქით აღარ უნდა გადახვიდე. რაც ფინვალის ციხეში ეგრე მოხდა პირველი, მეორე, მესამე, რა ვინჩენის დროს შიშის ნიადაგზე არ ვიცი გაემართებინა ციხე. ნომისა შეძალას ვენაცვალე რა. შენი ჩამჭედის დე თითქოს ერთმორწმუნე ოკუპანტებმა თამას გინტურს, ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიის ნიშის ამოქოლილი კარის გაღება არაპატიეს. რამაზ ბეღელურს კი ძმის ხსოვნისთვის პატივის მიგება. რამაზ ბეღელური 29 აპრილს ოკუპანტებმა მეხუთედ დააკავეს. ის ამდრომდე ცხინვალის ეგრეთ წოდებულ იზოლატორში ჰყავთ მოთავსებული. დაკავებულის ოჯახი და ის ადამიანები, რომლებმაც საოკუპაციო ტყვეობის სისასტიკე საკუთარ თავზე გამოსცადეს, ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. სამწუხარო ბიზნესის ხელისუფლება, რომელიც მთავრობა თვითონ უნდა აღდგა საქმე, თვითონ უნდა დაასახლოს დაზარალებულად და ყველა ამ მოქალაქეზე, ყველა ტორილზე, სპინალის რეგიონი ქმა ფუაფხაზეთთან უნდა იყოს საქმე აღძრული. რამაზ ბეღელურის გატაცებას პრეზიდენტიც ეხმაურება. სალომე ზურაბიშვილი გვახსენებს, რამდენად ყალბია ჩვენი და რუსეთის ერთმორწმუნეობის იდეა და რამდენად შორს არის ოკუპანტი ქვეყანა ყოველგვარი ეროვნული თუ რელიგიური ფასეულობებისგან. ეგრეთ წოდებული ერთმორწმუნე და ვითომცდა ღირებულებების დამცველი. არც აღდგომა იციან, არც საფლავი, არც ოჯახი და საერთოდ სამშობლო ხომ არ იციან და არ იციან. არც მისი ნამდვილი საზღვრები და არც გარჩევა საკუთარი და მეზობლის მიწებს შორის. და ამ ყველაფრის მიუხედავად ვიღაცეები, მეგობრებსა და მტერს შორის რაღაც უღირსტოლობის ნიშანს ვამენ. მთავრობის უმოქმედობით შეშფოთებულები არიან ხელისუფლების ოპონენტებიც. ხოლოდ ბიძინევანიშვილს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არის ქართული ოცნების უსაფრთხოების სამსახური, ისინი არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საოკუპაციო ხაზთან საპოლიციო კონტროლი გახდეს ეფექტური, მხოლოდ მუშაობენ იმაზე, რომ მოусმინონ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს, პოლიტიკოსებს, ასულიერო პირებს, ჟურნალისტებს და ასე შემდეგ. არა, სამხედრო გეგმა აქვთ იმისთვის, რომ დაიცვან საკუთარი მოქალაქეები რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, იქ უფრო როდესაც არის ანხრომა წლების მანძილზე ჩვენს მოქალაქეებს საოკუპაციო ხაზთან არადგილად შესაძლებლობა საკუთარი წინაპრების საფლავზე გასვლის და რა სპეციალური ღონისძიებებია გატარებული ამ კუთხით, ეს არის ის კითხვები, რაზეც პასუხი აქვს ზუსტ გადაცემა. ჩვენ გვქონდა მცდელობა საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში მოსახლეობას პირადად გავსაუბრებოდით. იქნებ უფრო მეტი დეტალი შეგვეტყო მომხდარის შესახებ, თუმცა ჟურნალისტებს ამ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლება შეგვეზღუდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ შეზღუდვის მიზეზად თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციებს ასახელებს.